სანამ მაღალი მთის სოფელს ღამის ნისლი გადაუვიდეს, ნანავების ოჯახში საქონლის მოწვევას იწყებენ. სამეგრელოში ცნობილი კვარაცხელიას ჯიშის ძროხა მთიანი რეგიონისთვის მოსახერხებელია და პროდუქტიულობით გამოირჩევა. ახლა დილის 6 საათია. ნანავების სახლში 15 ლიტრამდე რძე შეიტანენ და საქონელი სახინოს მთის კალთებში გაუჩინარდება. მუზმარუნა საქონელი. დაახლოებით ვითი. ვითი არ დაიჭვალუნო? აა სუმ. სუმიო? არძა სულგუნრე ხო უკუთენა? აჰა. გუმოჩანდოთ ეს? ზოგჩახვარ. მარტვილის მოსახლეობის ძირითადი ნაწილი თავს მესაქონლეობით ირჩენს. ამ ჭინტიყველისგან დიასახლესი ხვალ უკვე სულგუნს გააკეთებს და შაბათს ჭყონდიდის ბაზარში გაყიდის. რამდენ კილო შეაბარეთ ხოლმე ბაზარში? გააჩნია 25. დღეში? არა, ჩვენთან დღეობით არ არის ბაზარი, კვირაობით არის. ეს სოფელ წაჭხურუს თავარანგელოზების, მიქაელის და გაბრიელის მამათა მონასტერია. მისი აშენების თარიღი 12 საუკუნეა. აქ ყოველი აღდგომის მომდენო ხუთშაბათს უცნაური რიტუალი აღესრულება. ამ რიტუალში მონაწილეობის მისაღებად იმ დღეს ათეულობით ათასი ადამიანი ამ გზას ამოევლის. უცნაურობა კი იმაშია, რომ უშილო წყვილები გათენებამდე ამ გზას აკვანში ჩაკრული თოჯინებით გამოივლიან. ამ ადამიანების ერთი ნაწილი ღმერთთან შვილისათხოვნელად მიდის. ნაწილი კი მადლობისათქმელად, რომ შვილი უკვე ყავთ. აკვანს და იქ ჩაწონილ თოჯინას ტაძარში არავინ ითხოვს, მაგრამ რიტუალი ძველი დროიდან მოდის და ხალხის ნებას მონასტერი არ ეწინააღმდეგება. ტაძარში ყოველ ხუთშაბათს და განსაკუთრებით იმ დღეს ლოცვებში უშილოებს მოიხსენიებენ. თავის დროზე დადიანების სალხინოს რეზიდენციის ეზო ფრანგმა, ინგლისელმა და ბერძენმა დიზაინერებმა მოაწყვეს. არქიტექტურას დროის შესაბამისი იყო. ახლა დადიანების ცნობილი სასახლე, მარანი, წისქვილი და მოურავი სახლი მარტვილის სავიზიტო ბარათია. ტურისტების სიმრავლესთან ერთად გაშდა წარწერებიც. დაიცავი სისუფთავე, არ მოწიო სასახლის ეზოში, მინდორზე ნუ გადახვალთ და ასე შემდეგ. ტურისტები ხშირად აქ გამართულ საქორწინო რიტუალებსაც ესწრებიან. Ну, ლამაზესი ადგილია, მიდორია, სივრცე არის, გორჩი არის კიდე, ზუგდიდში, მაგრამ აქ მდინარის ჰაერი ამოდის, თან ცივი ჰაერი და საფხულში უფრო გრილა. და ტურისტებსაც იზიდავს ეს ადგილი, როგორც უჯალესის, ასე კალმახით და ბუნებით. ახლა დადიანების კიდევ ერთი რეზიდენციის რესტავრაცია მიმდინარეობს. თავის დროზე ნოღაციხე დადიანს ჯაიანეს ვისტაურთმევია და საზაფხულო რეზიდენცია გადაუქცევია. ციხე გალავანი კარგად შენარჩუნებულია და მისი რესტავრაცია მალე დამთავრდება, მაგრამ ციხემდე მისასვლელი გზა ჯერ კიდევ გაუვალია. გზაც გაკეთდება ალბათ, როცა დამთავრდება ამ ციხემეს სიმაგრის რესტავრაცია, გზაც გაკეთდება თავისთავად ალბათ. მაგრამ ალბათ. ალბათ, რა თქმა უნდა. და ეს ალბათ რამდენი წელია? არ ვიცი, ვნახოთ, 1-2 წელიწადში მაინც ალბათ. მარტვილის რაიონში ბოლო მონაცემებით 50,000 ადამიანი ცხოვრობს. ბიუჯეტი 10,564,000-ია და ძირითადად მისი სუბსიდირება ცენტრალური ბიუჯეტიდან ხდება. რაიონში ამჟამად მძიმე სოციალურ პირობებში 1,799 ადამიანი ცხოვრობს. რაიონის ძირითადი პრობლემა ისევე როგორც სხვაგან დასახლება. ღმერთო უშველი ყველა გაჭირებს და იმასთან მეც გამოვხედე მეთი. ესაა ჩემ პირველი სიტყვა, აი მართლა გადაპარაკე პირველი. ჯერ ხებს უშველი და მერე. დიახ, ღმერთო ყველა გაჭირებს უშველი და მერე მეც მაგასთან ერთად. ცუდია, და ვიცი მე შემდეგ. სად უფრო იაფია პროდუქტი, ზუგდიდში თუ მარტვილში? რა ვიცი, დედა ზუგდიდში არ ყოფილვარ, იქნება 1-10 წელი. რატო არ დადიხართ ისე ზუგდიდში? რა მინდა, დედა ზუგდიდში კი არა, აქ ძრივს დავუპორტ ხავ ფეხი. სად არის აბა დასაქმება მეთხარი? ფაბრიკები აქ არ არის, ქარხნები აქ არ არის. რამე ვინმემ სადმე წაიმუშავოს არაფერი არ არის, თუ ვინმემ რამეს წაივაჭრებს, თუ არა და ყველა სხვა არ ექნება ამ ვაჭრობის საშუალება. დღეს დილარო გათენდა და სამსახურში მოხვედე, საღამოთი მთავრდება. საღამოს მომრჩები სამუშაო საათებს მივიდივარ სახლში და ვიძინე. ეს ყოველ დღე ასეა? ყოველ დღე ასეა, კი. ერთი და იგივე სულ. დილის 9 საათია და წვიმა დაიწყო, მაგრამ აგრარული ბაზარი მაინც გაიხსნა. ჭონდიდის ბაზარი კვირაში ერთხელ ფუნქციონირებს, ამიტომ მოსახლეობა ცდილობს ერთი კვირის სამყოფი პროდუქტი მოიმარაგოს. ბაზარი შედარებით იაფია და ამიტომ დღის ბოლოს თითქმის აღარაფერი რჩება. ატიშვილის გაჩვენები ეს ბაზარი. ტატიშვილს და ქავთარაძეს მაშველი. ო, ლაპარაკს რა არ გაცლის იქ? რომელი არ მაცლის? ტატიშვილი გეს მის თურმე ლაპარაკს რო არ მაცლი. ესე იგი, კვაკოფილია მოსახლეობა? კი. ძალიან.
საქართველოში პირველი ადგილი გვაქვს ამ ბაზარს. კოლხური ჯიშის ვაზიდან მხოლოდ 24-ია დარჩენილი და ახლა მარტვილში კოლხური ჯიშის ვაზის გადარჩენას ცდილობენ. უნიკალური ვაზი ნელ-ნელა იკარგება. სანერგე მეურნეობა უკვე გააკეთეს და ახლა მთავრობისგან მეტი ყურადღება სჭირდებათ. ეხლა უკვე გამრავლებული გვაქვს 1200 ძირი ახალი გვაქვს ჩაყრილი სხვადასხვა 24-ვე და ველოდებით მოსავალს, უკეთეს მოსავალს და ვავრცელებთ რაც შეიძლება. რა თქმა უნდა, ქველმოქმედებით. არც ვყიდით ამას და არც არაფერი. თუ ვინმე მსურველი არის და განაშენება სჭირდება, ჩვენ ჩუქნით. და ბოლოს, მარტვილის ცნობილი კანიონები. არნახული ლანდშაფტი და ტურისტები სოფლიო სხვადასხვა ქვეყნიდან. ახლა თბილისის დროი 9 საათი და 35 წუთია, მართალია წვიმს, მაგრამ უამინდობის დროსაც აქ ვიზიტორები მოდიან. ბოლო სტატისტიკური მონაცემები წელს მარტვილის კანიონში 28450 ვიზიტორი უკვე იმყოფებოდა, მათ შორის 50% თითქმის უცხოელი ტურისტები არიან. ინფრასტრუქტურა გამართულია და ამას სოფელ ინჩხურის 80 ოჯახი ემსახურება, რომელიც აქ არის დასაქმებული. მოკლედ ასე გათენდა მარტვილში, რაიონში, სადაც სასულიერო პირი, მეცნიერი და შემდეგ უკვე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ამბროსი ხელაია დაიბადა, რომელიც 1921 წლიდან ეროვნულ განმანთავისუფლებელ მოძრაობაში იყო ჩართული და რომელმაც 1922 წელს მშვიდობის კონფერენციას მიწერა მისი ცნობილი მიმართვა, რომ ჩემი სული ღმერთს ეკუთვნის, გული სამშობლოს ხორცი კი თქვენთვის მომინდია. ასე რომ ახლა უკვე როგორც გითხარით 9 საათი და 35 წუთია. ამით იმედის დილაში რუბრიკა დილა რეგიონში სექტემბრამდე გემშვიდობებათ. ასე რომ ნახვამდის. წავედით.